დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი დილის ეთერში. ისევ ევროპის დროა და ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი ალექსი პეტრიაშვილი, სახელმწიფო მინისტრი ევროპასთან და ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან ინტეგრაციის საკითხებში. დილა, მშვიდობის, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირველ რიგში აუცილებლად უნდა გკითხოთ გუშინდელი შეხვედრის შესახებ, გუშინდელი ღონისძიების შესახებ. ძალიან ბევრი საინტერესო რამ გამოიკვეთა ამ შეხვედრაზე და აღმოჩნდა, რომ საქართველო გასული წლების მსგავსად ისევ მოწინავე პოზიციაზეა ევროპასთან დაახლოების თვალსაზრისით. თქვენი მოსაზრებით რამ განაპირობა ის, რომ საქართველო კვლავ მოწინავე პოზიციაზეა? რა არის ეს ძირითადი ფაქტორები, რის გამოც ისევ საუკეთესო ქვეყნად მიგვიჩნევენ, ერთ-ერთ საუკეთესო? დილა, მშვიდობის კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის, მესალმები დილის ტელემაყურებელს. მე მოხარული ვარ ნამდვილად, რომ საქართველო განუხრელად განაგზობს ევროინტეგრაციულ პროცესებში ძალიან აქტიურად თანამშრომლობას ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან. აღმოსავლეთ პარტნიორობის სივრცეში ეს თანამშრომლობა კონკრეტულად გამოიხატება რეფორმების განხორციელებით, კონკრეტული პრიორიტეტული მიმართულებებით. ძალიან ნიშანდობლივია, რომ საქართველომ მნიშვნელოვანი პროგრესი მოახდინა და აღნიშნულია ანგარიშიც, რომ დემოკრატიის გაღრმავების და გამტკიცების თვალსაზრისით მართაც საყოველთაოდ აღიარებულია, რომ რეალურად საქართველომ საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების უმაღლეს დონეზე ჩატარებით ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგა დემოკრატიის კონსოლიდაციისკენ. ამ თვალსაზრისით ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ მართ თუ ისე მარტივი, მაგრამ კოაბიტაციის პროცესი თავისთავად მაინც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ერთი წლის განმავლობაში განხორციელდა, რეალურად იყო კონკრეტული შედეგებიც, საპარლამენტო რეზოლუცია და საკონსტიტუციო ცვლილებები. გარდა ამისა, მართსაჯულების სფეროში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება მიმდინარეობს. ამის თაობაზე მეტყველებს ძალიან პოზიტიური ანგარიშები ბატონი თომას ამარბერგის, საქართველოს მთავრობის ევროკავშირის მხრიდან სპეციალური მრჩევლის და ასე შემდეგ. სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლების ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები ხორციელდება მთელი რიგი რეგულაციების დაახლოების, აპროქსიმაცია არის ესეთი ტერმინი, რაც გულისხმობს საკანონმდებლო ბაზის დაახლოებას ევროკავშირთან. საქართველომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოამზადოს ეს საკანონმდებლო ბაზა, როდესაც ასოცირების შეთანხმებას ხელი მოეწერება ზაფხულში, რომ ძალიან სწრაფად ჩვენ შევძლოთ რეალურად მისი უმთავრესი ნაწილი რამოდენიმე თვის განმავლობაში მოახერხოთ, რომ შევიდეს ძალაში, ამოქმედდეს და რაც შეიძლება მალე იგზნონ ჩვენმა მოქალაქეებმა და მიიღონ კეთილდღეობა ამ შეთანხმებიდან და ამ ინტეგრაციული პროცესიდან. გასაგებია, საქართველოსთან ერთად მოწინავე პოზიციას იკავებს მოლდოვაც და საინტერესო იქნება შედარება. რა არის ჩვენთან შედარებით მოლდოვას ძლიერი მხარეები, ანუ რა უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენ? დიახ, მოლდოვა მინდა გითხრათ, რომ ამ მიმართულებით ჩვენზე ადრე დაიწყო, აი ზუსტად საკანონმდებლო დაახლოების კუთხით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა და ჩვენ ძალიან მჭიდრო და კარგი ურთიერთობები გვაქვს ჩვენს მოლდოველ მეგობრებთან, პარტნიორებთან. ამიტომაც მაგალითისთვის რომ ავიღოთ ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა, ამ გეგმის შესრულება მათ დაიწყეს ჩვენზე ადრე. საკმაოდ ესეთი შრომატევადი პროცესი იყო, რომელიც მათთვისაც არის, ეს ყველასთვის ეს არის ორფაზიანი სამოქმედო გეგმა, მათ გაცილებით უფრო სწრაფად ადრე დაიწყეს ეს და განვლეს ეს პროცესი. მაგრამ ჩვენ რეალურად მათთან გამოცდილების გაზიარების შედეგად დავიწყეთ ამ სამართლებრივი და საკანონმდებლო ბაზის მომზადება მანამდე, ვიდრე ეს მოხდებოდა ოფიციალურად გადმოცემა ამ სამოქმედო გეგმის. შესაბამისად, როდესაც სამოქმედო გეგმა გადმოგვეცა, ჩვენ უკვე გარკვეული ნაბიჯები წინ სწრებად ჰქონდა გადადგმული, რაც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ პირველი ფაზა უახლოეს პერიოდში, ზაფხულში დავასრულოთ. სულ მალე იქნება საქართველოში შემფასებელი მისია ჩამოვა და გადავიდეთ უკვე შემოდგომაზე მეორე ფაზაზე, რაც გვაძლევს კარგ საფუძველს იმისა,
რომ სწრაფად განვლოთ ეს პროცესი, უმტკივნეულოდ განვლოთ და მოამზადოთ ქვეყანას და ევროკავშირის იმ დასკვნისთვის და გადაწყვეტილებისთვის, რომ საქართველოსთვის მიიღოს გადაწყვეტილება უვიზო მიმოსვლის თაობაზე. გარდა ამისა, ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ კორუფციასთან ბრძოლაში რეალურად საქართველოს კლავინდებურად უკავია ძალიან მაღალი სტანდარტი და არის მოწინავე გადაჭარბების გარეშე, შეიძლება ითქვას, არის მოწინავე უმაღლეს შეფასებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო საზოგადოების ინტეგრირებით და ჩართვით ამ ევროინტეგრაციულ პროცესებში საქართველოს და მოლდოვას აქვს აბსოლუტურად ერთნაირი მაჩვენებელი და რაც უახლესად ასევე მნიშვნელოვანია, ცნობადობის ამაღლების თვალსაზრისით, ევროინტეგრაციის ცნობადობის ამაღლების თვალსაზრისით საქართველო არის პირველ ადგილზე, უსწრებს მოლდოვას და ეს არის ბუნებრივია თქვენი არხის, თქვენი გადაცემის დამსახურებას და მართლაც ძალიან საშური საქმე კეთება იმისათვის, რომ საქართველოში რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა იცოდეს თუ რა მნიშვნელობისა და რა სიკეთეს მოუტანს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია. ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯანსაღი კონკურენცია გვაქვს მოლდოვასთან და ვცდილობთ, რომ პარტნიორობას კონკურენციაც გვაქვს, სტრატეგიული პარტნიორობა მართლა ერთი სამიზნეა ორივე ქვეყნისთვის, ეს არის ევროპაში საქართველოს მოლდოვის დამკვიდრება. სირთულეების აბსოლუტურად ერთნაირი გვაქვს, ისევე როგორც უკრაინას, ჩვენ მოლდოვას, უკრაინის წინაშე დგას ურთულესი ამოცანა დღეს, რომ პროვოკაციაში ჩართვის გარეშე საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზებით შეძლოს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის დაცვა, მისი ქვეყნის ტერიტორიების საოკუპაციო ჯარებისგან გათავისუფლება. მოხარული ვარ, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ძალიან აქტიურად უჭერს მხარს, ძალიან ქმედითი ნაბიჯები, ძალიან პრინციპული განცხადებები კეთდება და დიდი იმედი მაქვს, რომ რუსეთი წავა დათმობებზე იძულებული იქნება და თუ ეს არ მოხდა 16 მარტს და არ მიიღეს გადაწყვეტილება რეფერენდუმის გაუქმების თაობაზე, მაშინ დაიწყება რეალურად აღსრულება სანქციების რისკაობაზეც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, გერმანიამ, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია, გუშინ გაეროს უშიშროების საბჭომ გააკეთეს ძალიან პრინციპული განცხადებები, რომ ეს კონკრეტულად ძალიან ძვირი დაუჯდება რუსეთის ხელისუფლებას, მის ცალკეულ ჩინოვნიკებს, მის ოლიგარქებს და ყველას, ვინც ხარს უჭერს რეალურად უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე საოკუპაციო ჯარების ყოფნას. ჩვენ უკრაინის თემას ოდნავ მოგვიანებით ისევ დაუბრუნდებით საქართველოს ჭრილში, რასაკვირველია, თუმცა ამჯერად უნდა კითხოთ ჩვენს მეზობელ ქვეყანაზე, სომხეთზე, რომელმაც გავრცელებული ინფორმაციის შესაბამისად უარი თქვა.